სახელით მამისაითა და ძისაითა და სულისაცმედისაითა ამინ. ლუკას სახარების თანახმად მოხდა ჭაბუკი უფალს და ეკითხება: მოძღვარ, რაი საქმე ვქმნე, რაითა ცხოვრება ის საუკუნოი დავემკვიდრო. ეს არის კითხვა, რომელიც არც ისე გულწრფელია. ამიტომაც უფალი მას ეკითხება: რაი სამეთყვი მე სახიერ, არავინ არ სახიერ, გარნა ღმერთი ხოლო. ანუ თითქოს და ის აი ამ სასიამოვნო მოსასმენის სიტყვებით ცდილობს უფლის სიმპათიის გამოწვევას, უფალში სიმპათიის გამოწვევას, და ამიტომაც უფალმა უთხრა, რომ ეს ყოველივე ზედმეტია და არ საჭიროებს ასეთი ურთიერთობა მისი მხრიდან, არ არის ეს აუცილებლობა და მით უმეტეს ღმერთთან არ არის მართებული ამგვარი ურთიერთობა. და როდესაც აი ეს სიტყვები გააჟღერა ჭაბუკმა, მას თითქოს და სულის ცხონება და უფალი მას აუწყებს გზას, თუ როგორ შეიძლება იცხონოს ძველი აღთქმის მოქალაქემ სული, და ჩამოთვლილია ცნებები, რომელიც უნდა აღასრულოს ადამიანმა, და კიდევ ერთი არაჯანსაღი სულიერი მდგომარეობა გამოკრთება აი ამ ჟულის გაგონების შემდგომ ჭაბუკის მხრიდან და სიამაყით ამბობს: ეს ყოველი დამიმარხავს სიყრმით ჩემიდგან. ანუ ჯერ კიდევ ჭაბუკია და ამაყობს, რომ სიყრმიდანვე, ანუ მცირე ასაკიდან იგი ყოველივე ამას აღასრულებს. უფალი არ ამხელს ამ ეტაპზე, ფაქტიურად თუმს უფალი და აუწყებს სხვას: თუ ყოველი ეს აღსრულებულია შენ მიერ, განყიდე მონაგები შენი და შემომიდე. ეს არის ყველაზე სასიხარულო სიტყვები, რაც შეიძლება და გაეგო ადამიანს უფლისგან, ადამიანად მოსული ღმერთისგან, ქრისტესგან: შენ მე შემომიდე. ჩვენ ვიცით, რომ მრავალი ადამიანი ცდილობს ამ სიტყვების მოსმენას არა ანგარებითად, არამედ სულის საცხონელად, მაგრამ მათ შორის არაჯანსაღი მოლოდინიც არის. და როდესაც მასთან მიდის ერთ-ერთი ადამიანი და ეკითხება ასევე კეთილი და სასიამოვნო მოსასმენის სიტყვებით იწყებს იგი დიალოგს უფალთან და ეკითხება: რაბი, სადა იყოფვი და მიგდევდე შენ? და უფალი მას პასუხობს: მელთა ხურელი უჩს და ფრინველთა ცისათა საყოფელი, ხოლო ძესა კაცისას არა აქვსა და თავი მიედრიკოს. ეს პასუხი ნიშნავს იმას, რომ თუკი შენ გსურს, ფაქტიურად უფალი მას პასუხობს, დამოწაფება იმის გამო, რომ ხედავ ყულაბას, ანუ გუადრუს, ხედავ მრავალ განკურნებულ ადამიანს, ხედავ ზოგიერთ დაბაში დიდებით მიახლებას ჩემთან და ჩემ მოციქულებთან, შენ იცოდე, რომ მე არა მაქვს სადა თავი მივიდრიკო. ამიტომაც, ანუ არა აქვს მას განსასვენებელი ადგილი, მიუხედავად იმისა, რომ ფრინველებს აქვთ ბუდე და მელიებს სოროები, ადამიანად მოსულ ღმერთს ყოველივე ეს არ აქვს. და ამას თავად უფალი ამბობს. ამიტომაც გენესარეთისა და ტიბერიის ტბაზე, როდესაც იღლება, ხშირად მას ნავშიც კი ეძინება, ხშირად მისი მოციქულები, მისი მოწაფეები დამაშვალნი არიან და შაბათ დღეს ეძიებენ პურის თავთავებს იმის გამო, რომ შიმშილი დაიკმაყოფილონ. მაგრამ აი ეს ყოველივე ყველასათვის ცნობილი არ არის. ამიტომაც ზოგიერთი ადამიანი ანგარებითად ამბობს სიტყვებს: შენ მე შემოგიდგე და რაბისა და იყოფვი და მიგდევდე შენ. მაგრამ ეს ის შემთხვევა, როდესაც თავად უფალი ეუბნება და შემომიდგე მე. ანუ ყოველივე ამის აღსრულების შემდგომ, თუ შენი სიტყვების თანახმად ჩემ ჯულის და მცნების აღსრულებელი ხარ, მხოლოდ ერთი რამ გაკლია: შენ გაყიდე შენი მონაგები. და არა მარტო გაყიდე, არამედ დაურიგე გლახაკებს. და აი ამ ყოველივეს იგი ვერ აღასრულებს და ბუნებრივია, იგი ვერ შეუდგება ქრისტეს. ამიტომაც ამბობს უფალი სხვა ადგილზე: ნეტარ არიან, რომელნი არა დავკოლდნენ ჩემ და მომართ. და ჭეშმარიტად დღეს ხსენებული ჭაბუკი ლუკას სახარებაში ხსენებული დავკოლდა უფლისადმი, იმიტომ რომ ის ვერ ელევა იმ სიმდიდრეს, რომელიც მას აქვს, და ის იყო მდიდარ ფრიად, და მას არ შეუძლია გააყიდოს სრულად მონაგები, არ შეუძლია რომ მან გაყიდული მონაგებიდან შემდგომ გლახაკებს მისცეს სწალობა და დაემოწაფოს ქრისტეს და იქმნა მწუხარე. და თითოეულ ჩვენთაგან უფალი გვეუბნება: ჩვენ გვაქვს ჩვენი სულიერი ცხოვრება, ჩვენ მოგწონს ჩვენი სულიერი ცხოვრება, თუ ჩვენ ამას დავაკვირდებით,
და ჩვენ შესაძლოა ჭაბუკის მსგავსად თქვათ, რომ სიყრმით ჩემიდან ყოველივე დაგვიმარხავს ჩვენ და საკმაო ხანია, რაც ჩვენ უკვე აღსარებლები, მაზიარებლები ვართ და ჩვენ უკვე შვილებსაც აღზრდით ქრისტიანულად და უფრო მეტი სათნოებები აღესრულება და აღესრულება ჩვენ მიერ და თითქოს და უფალი გვეუბნება ერთი რაგიკს თქვენ, ანუ ერთი რამ გვაკლია ჩვენ და რა არის ერთი რამ? არა სიმდიდრის გამყიდვა, თუმცა ამის თქმა შეიძლება. სიმდიდრის გამყიდვაში მხოლოდ და მხოლოდ მატერიალური ქონების უგულებელყოფა არ იგულისხმება. აქ იგულისხმება სიმძიმის მოშორება, ის სიმძიმე, რომელიც ზრუნვისა და შფოთვის საფუძველი ხდება ჩვენ სულიერ ცხოვრებაში, ის სიმძიმე, რომელიც სიმძიმესთან დაკავშირებითაც უფალი მართას აუწყებს, მართა ზრუნავ და შფოთხარ მრავლისათვის, აქა ერთისა არ სახმარ. და რა არის ის ერთი, რაც მარიამმა გამოირჩია? ხოლო მარიამ ნაწილი კეთილი გამოირჩია, რომელიც არასადა მოიღოს მისგან, და ნაწილი კეთილი, რომელიც მარიამმა გამოირჩია, რომელიც არასადეს დაეკარგება მას, ის საუნჯია, სადაც არც მღილი, არც პარავი მიახლება და სადაც არც სამპარავთა დათხარიან და განიპარიან, როგორც უფალი ამბობს. ეს არის სულიერი საუნჯე, სულის ცხონების საუნჯე და მამასთან, ძესთან და სულიწმინდასთან მარადიულად ყოფობის წინდი, ანუ ნიშანი. ამიტომაც უფალი შეგვაგონებს ჩვენ მრავალი სახარებისეული საკითხავით და როგორც მოციქული ამბობს, ყოველივე ჩვენ და სამოძღვრებელად დაიწერა და ჩვენ უნდა ვიფიქროთ, თუ რა არის ის სიმძიმე, რომელიც გვაკლია ჩვენ ღმერთთან ურთიერთობაში მოსაშორებელია ეს ყოველივე და გვაკლია ამ ყოველივეს მოშორება. რა არის ის სიმძიმე, რომელიც ჩვენ უფალთან გვაშორებს და რა არის ის გარემოება, რომელიც ამასოფლის სიყვარულისაკენ ვიბიძგებს ჩვენ, რომელიც მტრობა აქვთ ისა, როგორც იაკობ მოციქული ამბობს. ამიტომაც ეკლესიაც ყოველი ევქარისტიული კანონის დროს შეგვაგონებს, რომ ყოველივე მსოფლიო დაუტევოთ ზრუნვა. რატომ? იმიტომ, რომ ჩვენ, რომელიც სამწმიდა არსობის გალობა შევწირავთ, მამას, ძეს და სულიწმიდას არ შევქფერის, რომ ამასოფლის გურის თქმით ვიყოთ გაჯერებულნი ღვთისმსახურებაზე და არც ღვთისმსახურების გარეთ უნდა ვიყოთ აღსებულნი ამით და დამძიმებულნი ისე, როგორც ჭაბუკი, და აი ამის გამო არ უნდა ვთქვათ უარი ქრისტეს დამოწაფებაზე, ანუ იმ სიტყვებზე, რასაც უფალი ამბობს და შენ მე შემომიდეგ. და ამის გამო უფალი ამბობს, რომ მრავალი, ვინც აი ამ სიმძიმის, აი ამ სიმდიდრის და აი ამ საზრუნავის მქონეა, ძნელად შევა სასუფეველში. და კიდევ ერთხელ ვამბობ, აქ ხოლმე მხოლოდ მატერიალური კეთილდღეობა არ იგულისხმება. ყველა ის სიზრქე, როგორც მამები ამბობენ ძველ ქართულად, ამასოფლის გულის თქმისა, ყველა ეს ტრფიალება ამასოფლისა, რომელიც ჩვენსა და ღმერთ შორის დგება, რომელიც გვაკლებს ჩვენ ღმერთთან ურთიერთობას და რომლის განკარგებასაც თავად უფალი ცდილობს და თუნდაც დღევანდელი სახარებით შეგვაგონებს, რომ ერთიღა გვაკლია ჩვენ და შეუდგებით მას, ყოველივე ეს უნდა ვეძიოთ, თუ რა არის ჩვენ სულიერ ცხოვრებაში ამგვარი გადაულახავი რუბიკონი, შეიძლება ითქვას, და უნდა გადავლახოთ ყოველივე ეს. რატომ? იმიტომ, რომ მოციქულები, გაკვირვებულები ამბობენ, რომ ვის შეუძლია ყოველივე ამის აღსრულება და უფალი სანუგეშოთ ეუბნება მოციქულებს და გვეუბნება ჩვენ, ყოველივე შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღმრთისა მიერ. ანუ თუ ჩვენ ამ ყოველივეს ვეცდებით, თუ ჩვენ გვექნება ამის მცდელობა, რა თქმა უნდა უფალი შეგვეწევა და არა მარტო შეგვეწევა, არამედ ამ ყოველივეს შეგვაძლებინებს კიდევაც, რადგანაც როგორც წმინდა მამა იოანე კიბისამწერელი ბრძანებს, ბუნებაზე აღმატებულის დამკვიდრების შემდგომ, ანუ ღმერთზე არის აქ საუბარი, ყველაფერი შესაძლებელია ჩვენ გაუკუღმართებულ ბუნებაში. როდესაც ჩვენი დაცემული ბუნება ჩვენ აღგვიდგება სულიერ ცხოვრების დროს და მასში დამკვიდრება ბუნებაზე აღმატებული ღმერთი საღვთომადლითა და განგებულებით, ჩვენ ყოველივე შევძლებთ და სწორედ იგივეს ამბობს უფალი, რომ ყოველივე შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღმრთისა მიერ. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა, იესო ქრისტესი, და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმიდისა იყავნ თქვენ ყოველთა თანა. ამინ.